კრიმინალური სამყაროს წინააღმდეგ გამოცხადებულ ნულოვან ტოლერანტობას წინასაარჩევნოდ ადრესატი შეეცვალა. ქვეყნის პირველი პირი ამჯერად პოლიტიკურ ოპონენტებზე ალაპარაკდა და ყველას, ვინც არჩევნების ლეგიტიმურობას ეჭქვეშ აყენებს, პოლიციით დაემუქრა. ნულოვანი ტოლერანტობის პრინციპი იყო მაშინ და იქნება ახლა ყოველგვარი კანონდარღვევის მიმართ ჩვენი პასუხი მათ მიმართ იქნება ორმაგი. ხელისუფლება სიტუაციის გამწვავებაზე მიდის. ხელჩართული ჩხუბი და ფიზიკური დაპირისპირება დღეს გორის რაიონის სოფელ მერეთში მოხდა. ნაცემია რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ქალები. ინციდენტი სამსახველ ვიდეომასალაში ქართული ოცნების წევრებმა გორის სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელი, მისი თანამშრომლები, მერეთის გამგებელი და საკრებულოს ყოფილი დეპუტატი ამოიცნეს. სიტუაცია მერეთში მას შემდეგ დაიძაბა, რაც გორის რაიონის საზღვრის პირას სოფელში მოსახლეობასთან შესახვედრად ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. ინციდენტის შედეგად ქართული ოცნების 7 აქტივისტი დაზარალდა. მათ შორის 24 წლის ლიზა შავლოხაშვილი, რომელსაც სახეში იდაყვი მოხდა. ტვინის შერყევის დიაგნოზით გონდა კარგული დაზარალებული, გორის საავადმყოფოში გადაიყვანეს. შემოსულები იყვნენ კარბელები, კარბელებს მოყვანილები ყავდათ ბანდიტები ვიღაცეები. ჩვენ გამგებელსა და ყოფილ იმას რა ქვიან დეპუტატს და ასტეხეს მთელი დებოში იქა მთელი ჩხუბი ოხრობა და დააყარეს ხალხსა დაქოცეს ხალხი წემიდა. და ამ წუთებში მაცნობეს, რომ მერეთის ინციდენტთან დაკავშირებით გორის რაიონში მიმდინარეობს ადამიანთა დაკავება. ნოდარ სხირტლაძე, ჩვენი კორესპონდენტი გორიდან საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, ვის აკავებენ მერეთში? ოდიშვილი ალექსანდრე, ჭიღლაძე ლაშა, კიკოლაშვილი ალექსანდრე და ბზიშვილი და თო ქართული ოცნების წევრები დღეს დაახლოებით 40 წუთის წინ სამართალ დამცავებას საკუთარი სახლების შესასრულებთან აიყვანეს. ბაგრატის ტაძარი მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის სიაშია და რეკონსტრუქცია წინგეგმის მიხედვით გაგრძელდება, რომელიც UNESCO-სთან არის შეთანხმებული. ბაგრატის ტაძრის საკითხის განხილვა UNESCO-მ 2013 წლისთვის გადადო. შესაბამისი ინიციატივით კომიტეტის სესიაზე გერმანიის დელეგაცია გამოვიდა. ჩვენ შევისწავლეთ ექსპერტთა რეკომენდაციები. საკითხი უაღრესად სერიოზულია. ჩანს, რომ ძალიან დიდი შეცდომებია დაშვებული. ისეთი დიდი შეცდომებიც კი, რომელთა გამოსწორება შეუძლებელი იქნება. საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების თანახმად, აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ყადაღა დაადო ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართულ ჯგუფში, აქციების 100% ქართულ ბანკში, აგრეთვე აქციების 21.7% პროგრეს ბანკში. ბიძინა ივანიშვილი არც ქართულ ჯგუფში, არც ქართულ ბანკში და არც იმ კომპანიებში, რომლებიც ირიბათ არის დამფუძნებელი ქართულ ჯგუფის და ქართულ ბანკის, წილი არ გააჩნია. მიუხედავად ამ ინფორმაციის ფლობისა, აბსოლუტურად კანონდარღვევით სასახსრულებო ბიურო მიიღო უკანონო გადაწყვეტილება. ქართულ ბანკის დამფუძნებელი არის 100% აქციის ფლობელი არის სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი და ქართულ ჯგუფს ყავს 6 კომპანია დამფუძნებელი.